ხანდაზმულთა პანსიონატი ბასილიადაა. ცენტრში, სადაც დღეისათვის 30 ბინადარი ცხოვრობს, სტუმრის მოსვლა განსაკუთრებულად ახარებთ. ამ დროს დღეს უფრო საინტერესოდ, უფრო მხიარულად გადის და გულწრფელი ემოციების გაცვლაც ყოველდღიურ ცხოვრებას ალამაზებს. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი იოანე გორელიშვილი ცენტრს ხშირად სტუმრობს. დღეს ახალგაზრდებთან ერთად მოვიდა. 124 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ჯერ ხელნაკეთი ნივთები შექმნეს. შემდეგ გამოფენა გაყიდვა მოაწყვეს და ახლა საჩუქრებით ხელდამშვენებულები პანსიონატის ბინადრებს დამდეგ ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს ულოცავენ. დღეს განსაკუთრებული დღე გახლავთ. მოხუცებულთა სახლში მოვიდნენ 124 სკოლის მოსწავლეები. დღევანდელი დღე გაულამაზეს მოხუცებს, მოუტანეს აქ საჩუქრები და ჩვენ ძალიან გვახარებს ესეთი უკავშირი, რადგანაც თქვენ იცით, რომ საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ახალგაზრდებისთვის ძალიან ბევრ პროექტს აკეთებს. მათ შორის არის პროექტები, როდესაც ჩვენ სკოლებთან გვაქვს ურთიერთობა და შეგვაქვს ხოლმე სხვადასხვა სპექტაკლი, აი მაგალითად 124 სკოლაში იყო წმინდა გრიგოლ ფერაძის შესახებ სპექტაკლი, ამის შემდგომ მოხდა რამოდენიმეჯერ, ესე იგი, ღია შეხვედრა მათთან, თავისუფალ თემებზე იყო საუბარი, ჩვენ დავმეგობრდით. 124 საჯარო სკოლაში ხშირად ხდება მსგავსი ღონისძიებები. ოღონდაც ეს მიმართულია ხოლმე სხვადასხვა მიმართულებით. წინა ღონისძიება მაგალითად ჰქონდა ისეთი დახმარება ისეთი ადამიანისთვის, რომელსაც საოპერაციო თანხის შეგროვების აკუმულაცია სჭირდებოდა და ამისთვის იმის წინ ჰქონდა ლეიკემით დაავადებულთა ბავშვთა სახლისთვის დახმარება. აი ახლა ეს მოიფიქრეს ბავშვებმა სააღდგომოთ და ასე რომ მხოლოდ პანდემიამ შეგუშალა რაღაც ხელი, თორე ხშირად ხდება ხოლმე მსგავსი და მიხარია, რომ ახალგაზრდები არიან ასეთი მონდომებულები, ჩართულები, ენთუზიასტები და უბრალოდ ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან. საჩუქრებთან ერთად ახალგაზრდებმა მცირე კონცერტიც ჩაატარეს და სიმღერითა და ცეკვით შეეცადნენ მოხუცებისთვის ერთი ლამაზი და დასამახსოვრებელი დღე ეჩუქებინათ. მინდა მადლობა გადაუხადოთ დღევანდელი დღის ორგანიზატორებს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მამა იოანეს, რომელიც ჩვენთან უკვე არაერთჯერ ყოფილა და აგრძელებს ჩვენთან ინტენსიურ ურთიერთობას და ეს ურთიერთობა ყოველთვის არის თბილი, ტკბილი სიყვარულით სავსე. და დღეს აი ესეთი დიდი სურპრიზი გაგვიკეთა 124 სკოლის დირექციასთან ერთად მოვიდნენ ახსაზდელები, რომლებმაც საოცარი კონცერტი ჩაატარეს. ჩვენთან ამჟამად არის 30 ბებო და ბაბუ დაახლოებით ესე. აქედან სამწუხაროდ არიან ისეთი, ვთქვათ, ხანდაზმულები, რომლებიც ვერ ჩამოვიდნენ ქვემოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ჩანაწერ წერები გავაკეთეთ და ვეცდებით, რომ ყველას ვაზიაროთ ეს სიხარული. დღევანდელი შთაბეჭდილებების ჩამოთვლა რო დავიწყო, უბრალოდ ვერ მორჩები, იმიტომ რომ ხშირად არ ხდება და მე მთელი ცხოვრების განძილზე მიყვება ხოლმე ეს. ადამიანს სულში, გულში ილექება ეს. სიმღერა ჩემი ცხოვრება არის და უბრალოდ არ შემელო, რომ ჩემი ცხოვრება ნაწილი აქეთ არ წამომეღოთ. აი იმდენად ბედნიერი ვარ, რომ უბრალოდ აი ეს ადამიანები ცოტათი მაინც გავახარით და სიხარული მივანიჭეთ, რომ ავიცი, ალბათ აი საკუთარი თავით უკვე ავამაყობ, რომ ვიღაცას რაღაც სიხარული მივანიჭე. ხანდაზმულთა პანსიონატი ბასილიადა უკვე 11 წელია რაც არსებობს. სახლი 2013 წლის 8 აგვისტოს გაიხსნა.